Კიდევ ერთი გადაჯგუფება ოპოზიციურ ფლანგზე. ალეკო ელისაშვილი ლელოს ანადოლიძეს და მოძრაობა თავისუფლების მოედნის ალიანსს უერთდება. მოქალაქეების ლიდერი სატელევიზიო კომენტარს არ აკეთებს, თუმცა სოციალურ ქსელში წერს, რომ ახლა შერიგების და წენაზე მაღლა დგომის დროა. ერთობლივ ფოტოს აქვეყნებს მამუკა ხაზარაძეც. მართველი გუნდი კი ამ პოლიტიკოსებს ერთმანეთის მისამართად გაკეთებულ შეურაცხმყოფელ განცხადებებს ახსენებს. თათია მაყაშვილი გვერდება თემის დეტალებით ახლა პირდაპირ ეთერში. თათია, გისმენთ. ახლიზამ ალეკო ელისაშვილი და მამუკა ხაზარაძე ოპოზიციური სპექტრის ის მორიგი წარმომადგენლები არიან, რომლებმაც შეიძლება ითქვას, რომ წარსულში არსებული უთანხმოება და დაპირისპირება გვერდზე გადადეს და ახლა ერთმანეთთან გაერთიანდნენ. პოლიტიკურ სპექტრში უჩვეულო მათი გაერთიანება უმიზეზოდ არ არის. გულისხმობ 2021 წელს თვითმმართველობის არჩევნების პერიოდს, როდესაც მამუკა ხაზარაძე და ალეკო ელისაშვილი ერთმანეთს საჯაროდ მწვავედ დაუპირისპირდნენ. მაშინ მათ შორის იყო როგორც სიტყვიერი დაპირისპირება, ასევე იყო მცდელობა, რომ ფიზიკურად დაპირისპირებოდნენ ერთმანეთს. მაშინ მამუკა ხაზარაძე მოქალაქეების ლიდერს მიმართა, რომ მასთან შეხვედრას არაპირებდა ამ დღიდან მოყოლებული პოლიტიკური მოღვაწეობის განმავლობაში და ისიც აღნიშნა, რომ არაპირებდა მისთვის ხელის ჩამორთმევასაც. თუმცა უკვე ამ უთანხმოებიდან რამდენიმე წლის შემდეგ, დაახლოებით 3 წლის შემდეგ, მამუკა ხაზარაძემ გამოაქვეყნა ალეკო ელისაშვილთან ერთად ერთობლივი ფოტო, სადაც ის მოქალაქეების ლიდერს ხელს არტმევს და იგივე ფოტო გამოაქვეყნა სოციალურ ქსელში ასევე ალეკო ელისაშვილმაც. აღნიშნულ გაერთიანებას ოპოზიციის სხვა წარმომადგენლები წარმატებებს უსურვებენ, მათ შორის პარტია გახარია საქართველოსთვის წარმომადგენლები, რომლებიც ამ ეტაპზე ჯერჯერობით საარჩევნოდ რჩებიან მარტო და არც ერთ ალიანსში არ იმყოფებიან. რაც შეეხება მართველი გუნდის შეფასებებს, ისინი ამ ერთობას უწოდებენ უპრინციპო გაერთიანებას, თუმცა ქართული ოცნების წარმომადგენლები ამბობენ, რომ მათთვის გასაკვირი არ არის პოლიტიკოსების მხრიდან ეს ნაბიჯი და არც პირველი შემთხვევა, როდესაც წარსული დაპირისპირებების მიუხედავად ახლა ოპოზიციის წარმომადგენლები ერთიანდებიან და ამ გაერთიანებებს ქართული ოცნების ლიდერები უკავშირებენ წინასაარჩევნოდ საპარლამენტო მანდატებისთვის ბრძოლას. ძალიან კარგი მაგალითია სწორედ, რომ წარსულში კამათი არ ნიშნავს, რომ ადამიანებმა ვერ შეძლო ერთმანეთს ხელი ჩამოართვან. ეს არის კარგი მაგალითი ლიდერების მხრიდან გამოვლენილი ნაჩვენები და მე ფიქრობ, რომ ყველამ უნდა შევძლოთ გადავდოთ. პირადი წენები თუ რამე ქონია წასულში კამათი, ის უნდა დავიწყოთ, უნდა ვიფიქროთ მომავალზე, ქვეყანაზე და ეს არის სწორედ ამ დაკვეთის საზოგადოების დაკვეთის შესრულება, რაც თავისთავად გულისხმობს იმას, რომ საზოგადოება შესაბამისად აფასებს ესეთ ნაბიჯს. მათ წარმატებებს უსურვებთ ბარიერის გადალახვას, უსურვებთ გაძლიერებას და მხოლოდ და მხოლოდ გვიხარია და მოგწონს დღეს რაც ხდება ლელოსთან დაკავშირებით, აი ამ ახალახალი გაერთიანებით. რომელს რომელიც ჭირდება, რავი ჭირდებათ იმისთვის, რომ პარლამენტს მიღმა არ დარჩნენ და მე მგონი ხაზარაძეც ხდება, რომ მარტო ფულის იმედად წასვლა არჩევნებზე არ შეიძლება, ხალხიც არის საჭირო, ამიტომ ცდილობს, რომ პოლიტიკურ ბაზარზე მოკრიფოს სხვადასხვა ადამიანები. ელისაშვილმა გადაუხადა ხაზარაძეს დიდი ფული, მეტებ უფრო ნაკლებად დასაჯერებელია. დააკვირდით ქართულ პოლიტიკურ კოალიციებს, რა ხალხია ერთმანეთთან დაწყვილებული ამ წინასაარჩევნოდ, რაც მაგათ ერთმანეთი ნაგინები აქვთ და ერთმანეთზე შეურაცხყოფა აქვთ მიყენებული, ერთი მეوحშის დაძახილი და ერთი ხელს არ ჩამოგართმევ, რა მოსატანია ამასთან. ელისაშვილი ხაზარაძის გაერთიანებაზე შეგვიძლია პირდაპირ ერთიერთში ვთქვათ ის გამონათქვამი, ვეძებდი როგორც მტერს და შევხვდი როგორც მოყვარეს. ელისაშვილს ძალიან ბუნებრივად დაუსვავს ამორჩეველი კითხვას. ეხლა ხაზარაძეში ვეღარ ხედავს თაღლიც და ეხლა ხაზარაძე აღარ არის ის კაცი, რომელიც მომაკვდავ პატიმრებს, კრედიტებს უხსნიდა ციხეში და ძარცვავდა ხალხს და ასე შემდგომ. თუ შეიცვალა ეს ხაზარაძე ეხლა და უკვე გადასხვაფერდა პოლიტიკურად და ან ხაზარაძესთვის ეხლა ძალიან სიმპათიური გახდა უკვე მათ შორის პოლიტიკურად ელისაშვილი. ეს უპრინციპებო გადის მათ შორის პიროვნულ, ასე ვთქვათ, ღირსებასაც. ელისაშვილს თავისი გასაჭირი ეყოფა, რომ იტყვია, რა ადამიანი აიჭრა თავიდან ბოლომდე და ვინც მას არაკაცი ეძახა და უთხრა, რომ სადაც მე ვიქნები, იქ ახლოს გავლილი არ დაგინახო, იმას ეხუტება. ეს იქნება შეურიგებელთა
ერთმანეთის ვერამტან ადამიანთა იძულებული ერთობა. ესეთი ერთობა რო არაფრის კარგის მომტანი არ არის არც მაგათთვის და არც ქვეყნისათვის, ამას ქართველი ხალხი თვითონ შეაფასებს. ალეკო ელისაშვილი პარტია ლელოს სავარაუდოდ უკვე ოფიციალურად შეუერთდება, მანამდე ბადრი ჯაფარიძისა და მამუკა ხაზარაძის პარტიას კი შეუერთდა ანა დოლიძის პარტია და ასევე თავისუფლების მოედანი, პოლიტიკური მოძრაობა, რომელიც დაკომპლექტებული არის არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლების მიერ. მადლობა თათია, მაყაშვილი იყო პირდაპირ ეთერში.